Acearis chem zvonelobom sa kutrebis problema khopis bazrobasa cheukna. Tats mesakutreedma ga protestes. Ama tupleba raqvanase moaxtino gamosakhleba. Khopis bazrobis sakontrolo paket 13 tsilis ganmavlobashi Batumshi mtskhovrebi David Ananidzis ojakhi plobda. Ananidze politikuri mozdraoba eronuli forumis aktivistia. Is da misi zma Ilia tslebia Batumshi biznesit arian dakavebuli. Atascrat, otmuz de tot mențel, țarii el adgilez dați rebuli, bazrobim și neblobat, lebim im din areobda. Treshopis bazroba se ulobit o jahi sa arce buțcarua. Misiți liuri, mogi ba se ulobit ata silarie. Atascrat, otmuz de tot mențel, și se ikne sa ta. Tavi su palat gilze, se mai tot ce mogo bili teritoria, ta ce obe bulat gilze, se ikne sa vaciolo cent, sa vaciolo teritoria, bazar. Centri, ase da e cum asta vede. Khopis bazroba atascras otmuz da totmuz el chamokalibda. Bazroba șepese alamierti plobda. Alamierti zormuz da ati procenti ananidzeebis ojahis kutnul pirmas. Șepese alam se kutnoda. Oz da ati procenti ki tavidanui aslan abashidzis dis ojahis sakutrebashi aghmochnda. Abashidzis ojah șepese gantia di otmuz da totmuz di zarmoadgenda. Darchenili 20% ki sakhemtipos tsili iqo. Dremde შემონახული ფოტო მასალით ირკვევა რომ ტერიტორია მოუწყობელი იყო და მისი განაშენიანება თანდათანობით ხდებოდა. სახელმწიფოს არაფერი არ აუშენებია ფაქტიურად თვითონ ეს ალამი და განთიადი 94 რომლებიც აშენებდნენ ფაქტიურად ამ ყველაფერს. შესხიცაა გამოტანილი მახსოვს პირველი შენობის აშენებისათვის. ბაზრობის შენობა ნაგებობების ღირებულება დაახლოებით 5 მილიონ ლარ შეადგენს. Da, ახლობით 6 მილიონი დოლარი ღირს 31000 კვადრატული მეტრი მიწა, რომელზეც ბაზრობაა განთავსებული. Აღნიშნული მიწის ნაკვეთი ჩეპესი ალამიერთი აჭარის ხელისუფლებასთან გაფორმებული ხელშეკრულებით 1994 წლიდან სარგებლობდა. 1998 წელს შესაბამისი კანონის მიღებამ ფირმას სახელმწიფოსგან მიწის შესყიდვის უფლება მისცა. Გადაეხადა ეს მიწის გადასახადი და ყველა იმ კანონიერს საფუძველზე დაირეგისტრირა მიწა. 98 წლიდან მიც არის შეპესეს კერძო პირად საკუთრებაში. Მოგვიანებით ალამი ერთი შეპესეს სავაჭრო ცენტრ ბათუმად ჩამოყალიბდა. 2006 წლიდან ხოფის ბაზრობის კუთვნილი მიწის ნაკვეთის და შენობა ნაგებობების მესაკუთრედ საჯარო რეესტრში სწორედ შეპესე ბათუმი დარეგისტრირდა. 2006 წელში მოხდა ამ შენობა ნაგებობების უკვე რეგისტრაცია საჯარო რეესტრში და არსებობს ამის ამონაწერები, სადაც მითითებულია გარკვევით, რომ ეს მიწის ნაკვეთი და შენობა ნაგებობები წარმოადგენს შეპესე სავაჭრო ცენტრ ბათუმის საკუთრებას. Სავაჭრო ცენტრი ბათუმი ხოფის ბაზრობას 2007 წლის მაისამდე უპრობლემოდ ფლობდა. ბაზრობისადმი ჩინოვნიკების ინტერესი ანანიძეების თქმით სწორედ 2007 წელს დაიწყო. მათ ოჯახს ბაზრობის სახელმწიფოსთვის ჩუქება მოსთხოვეს. ჰქონდა ჩემ ძმას წინადადებები პროკურატურისგან, რომ საკუთრება აჩუქეს სახელმწიფოს. Ანანიძეებმა ხოფის ბაზრობის სახელმწიფოსთვის ჩუქებაზე უარი თქვეს, რის შემდეგაც სახელმწიფო მანქანა ამუშავდა. მოვიდა პიროვნება და გვითხრა, რომ ეს უნდა დაგვეთვოს სახელმწიფოს, მაგრამ რისთვის, რატომ, საფუძველს ეს არ უთქვა. Ну, სახელმწიფო სჭირდება, მაგრამ როგორ გათმობაზე იყო საუბარი? Ну, ჩუქების ხის, დაჩუქეთ სახელმწიფოს. ჩვენ გითხარითო და თქვენ ეცოდეთო, თუ არა, ჩვენ ძალიან წაიღებენ. Gavida pentru că martlat sau am ochită zaire salit. Oriata șuiditli, șuidmet mai spatumis mașin del ma merma. Irakli tavart kiladzim, gauk ma hopis bazrobastan, dakav shire bit batumis meriași, atat schras otmuz de schramet cel zgamot semuli, oras otmuz de met schramete brzaneba. Da sajaru reestris batumis sa registrațiu sam sahurs, bazrobi sahem cipos sahel zet gada formeba mustrov. Sajaru reestma, gauk ma სავაჭრო ცენტრ ბათუმის საკუთრება, როგორც მიწის ნაკვეთზე, ასე შენობა ნაგებობებზე და აღრიცხა სახელმწიფო საკუთრება. სავაჭრო ცენტრი ბათუმი ხოფის ბაზრობას ბათუმის მერიის ორი გადაწყვეტილების და 1998 წელს მიღებული სპეციალური კანონის საფუძველზე ფლობდა. ამ სამი საფუძვლიდან ბათუმის მერმა მხოლოდ ერთი, 299 ბრძანება გააუქმა.
აღნიშნულ ბრძანებაში საუბარია მხოლოდ ხოფის ბაზრობის შენობების რეგისტრაციაზე. Იურისტების განმარტებით ამ ბრძანების გაუქმებით ფირმისთვის ქონების ჩამორთმევა უკანონოა. მხოლოდ ამ ბრძანებით, ანუ ერთი ბრძანების გაუქმებით სავაჭრო ცენტრისთვის ქონების ჩამორთმევა არის უკანონო, ანუ განმარტავ რატომ? Როგორც აღნიშნეთ, საფუძველი იყო კანონი, რომელიც იმ დროს საშუალებას იძლეოდა მომხდარიყო არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწისნაკვეთების საკუთრების უფლებით რეგისტრაცია და ამავე დროს იყო ცალკეული ბრძანებები. Გაუქმდა ხოლოდ ბრძანება და დარჩა, ანუ საფუძველი, მეორე საფუძველი კანონი ჯერჯერობით არის ჩვეულებრივად ძალაში მყოფი და სამართლებრივი რეგისტრაციაც ეფუძნებოდა ამ კანონს. ბათუმის მერი ხოფის ბაზრობის საჯარო რეესტრში რეგისტრაციის დანარჩენ ორ საფუძველს ვერ გააუქმებდა. Amis uplebă mosileba mas კანონმდებლობიდან გამომდინარე არ ქონდა. Mers ertpironulad tundats imitom rom tavis droze 99 წელს გადაცემა ამ ქონების არის კოლეგიური ორგანოს მიერ გადაცემული და შემდგომ მერი თვითონ აუქმებს ertpironulad ამ ბრძანებას, ესეც არ არის კანონთან შესაბამისობაში. Რეგისტრაციის სამი საფუძვლიდან მხოლოდ ერთის გაუქმება საჯარო რეესტრმა საკმარისად მიიჩნია. ŠPS ბათუმისთვის შენობა ნაგებობებისა და მიწის ნაკვეთის სრულად ჩამოსართმევა. Nișandobliwia Isrom ŠPS Batums mica 1998 წელს იმ დროს არსებული კანონმდებლობით ჰქონდა შეძენილი, რომლის ჩამორთმევაც მხოლოდ სასამართლოს გადაწყვეტილებით იყო შესაძლებელი. ჩვენთვის გაუგებარია აი საჯარო რეესტრმა როგორ შეძლო უბრალოდ მერის წერილის საფუძველზე ეს გაუქმებინა. საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოში ბათუმის მიერ მიწის შესყიდვას უკანონოდ მიიჩნევენ. Მიწაზე არც ერთ აქტში არ არის საუბარი. Არ არის არც ერთ აქტში საუბარი. Da, mașin merma micis gaukmeba, rogor moktkhovat imak, anu imaktis gaukmebi, sadat micaze ari qo saubari. Micis gaukmeba merma rogor moitkhova. Da, micis sakutrebis uplebis tsarmoshobis saputzveli rarcheboda. Shesabamisad es registratsia ari qo kanonieri registratsia. Bazrobis mesakutreebistvis chamortmevas ukanonot kidev erti mizezis gamo meichnevs iuristi Tamar Revazishvili. Misi tkmit am micas vert sasamartlos zali chamoartmevden, radgan khandazmlobis vada ukve gasuli. Როგორც ირკვევა, მიწის ნაკვეთის გადაცემა და შენობა ნაგებობების გადაცემა მოხდა 1999 წელს, ხოლო 1999 წლიდან 2007 წლამდე გასულია კანონით გათვალისწინებული სამწლიანი ხანდაზმულობის ვადა. ბათუმის მერის ბრძანების საფუძველზე საკუთრების ჩამორთმევა ŠPS ბათუმმა 2007 წელსვე სასამართლოში გაასაჩივრა. ŠPS-ის მოთხოვნით სადავო ქონებას ყადაღა დაედო. Ეკონომიკის სამინისტრო არ დაეთანხმა ბათუმის საქალაქო სასამართლოს განჩინებას დაღადაღების შესახებ და გაასაჩივრა აპელაციის წესით ქუთაისის სააპელაციო სასამართლოში. ქუთაისის სააპელაციო სასამართლომ არ გაიზიარა ეკონომიკის სამინისტროს საჩივარი და ბათუმის საქალაქო სასამართლოს განჩინება დაღადაღების შესახებ დატოვა ძალაში და ის განჩინება დღესაც კანონიერ ძალაშია. Მიუხედავად იმისა, რომ სასამართლომ სადავო ქონების დაღადაღებით მისი განკარგვა აკრძალა, აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრო არ დაელოდა სასამართლოს საბოლოო გადაწყვეტილებას და 2009 წლის ივნისში ხოფის ბაზრობა მაინც გაასხვისა. სამინისტრომ ბაზრობა მის მიერვე შექმნილ ŠPS-ს სავაჭრო ცენტრი 2009-ს გადასცა. ბაზრობის ახალი ადმინისტრაციისთვის გადაცემა დაჩქარებული წესით, პოლიციის ძალის გამოყენებით მოხდა. Samartal damtsoveba ŠPS Batumis administratsia shenobiden gamoadzeves. Esa chveni politsia, es ari chveni kveqana. Mesakutreebistvis bazrobis chamortmevas movaqreebis aktsia moqva. Tumtsa matan khelisuflebis aromadgelebis mislom da khelsheukheblobis garantiis mitsemam aktsiis dashla gamoitsvi. Isi rogos mushaobni gaagzelebel mushaobas gapendeba khelshekulebebi qovel matgantan da garantirebuli khelshekulebetebat romelis mat mitsemt imis argumenterebul sapuzlian pirobas rom artseti matgani khopis territorias artobs. Საჯარო რეესტრის მხრიდან სადავო ქონების მესაკუთრის შეცვლა იურისტებს კანონდარღვევად მიაჩნიათ. Საჯარო რეესტრმა დაარღვია მოქმედი კანონმდებლობა, როდესაც მოახდინა დაყადაღებული ქონების მიმართ ნებისმიერი სხვა უფლების რეგისტრაცია, ანუ შეცვალა მან გარკვეულწილად ამ ქონების მესაკუთრე. საჯარო რეესტრმა მიმდინარე წლის ივნისში ხოფის ბაზრობის მესაკუთრის შეცვლა ეკონომიკის სამინისტროს მოთხოვნით მოახდინა. Სწორედ აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრის წერილის საფუძველზე მოხდა დაყადაღებული ქონების განკარგვა. Დღეს სამინისტროში აცხადებენ, რომ ყადაღის შესახებ ინფორმაცია არ ქონდათ. Სამინისტროს ყადაღის თაობაზე ინფორმაცია არ გაჩნდა. Და საჯარო რეესტრის ამ მონაცემი იმ ობიექტზე, რომელიც თქვენ განკარგეთ და რაღაც ŠPS-ს გადაეცეთ, ŠPS-ზე სავაჭრო ცენტრ 2009-ს. Მე ვერ გავიგე თქვენი კითხვა რას გულისხმობს. გეუბნებით, სამინისტროსთვის ყადაღის შესახებ ინფორმაცია არ იყო ცნობილი. სამინისტროს წარმომადგენელი ან არაკომპეტენტურია ან განზრახ ტყუის.
ჩვენ ხელთ გვაქვს დოკუმენტაცია, რომლითაც ირკვევა, რომ აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროში არათუ იცოდნენ ყადაღის არსებობა, არამედ მათი მხრიდან ყველა ინსტანციის სასამართლოში მოხდა ყადაღის გასაჩივრება. ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენელი ინტერვიუში კიდევ ერთ მცდარ ინფორმაციას გვაწვდის. არა, ბათუმის საკუთრება არა, სულ არ ყოფილია სმიტის ნაკვეთი. საწინააღმდეგოს ამტკიცებს საჯარო რეესტრის ამონაწერი, რომლითაც დღესადავო 31,000 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი 2007 წლის 17 მაისამდე სავაჭრო ცენტრი ბათუმის საკუთრებას წარმოადგენდა. ის, რომ ბათუმის სარეგისტრაციო სამსახურმა დაყადაღებული ქონება განკარგა, არც საჯარო რეესტრის მთავარ ოფისში უარყვიათ. მაში როდესაც სრულება განხორციელდა, ქონებას ედო ყადაღა, მაგრამ ქონების რეალური მესაკუთრე არ შეცვლილა, ანუ რჩება სახელმწიფო. იმიტომ რომ ის შპს, რომელიც დღეს აღრიცხულია მესაკუთრედ, არის სახელმწიფოს 100%-იანი წინისფლობელი. იურისტი თამარ რევაზიშვილი ქონების თუნდაც სახელმწიფო შპს-ისთვის გადაცემას ქონების განკარგვად მიიჩნევს. სახელმწიფომ თავის საკუთრებიდან ეს ქონება გაიღო და ჩადო შპს-ის კაპიტალში. შესაბამისად, შპს-ი არის უკვე დამოუკიდებელი სამართლის სუბიექტი, კერძო სამართლის იურიდიული პირი, რომელსაც კაპიტალში აქვს ეს ქონება და მას შეუძლია თავისი შეხედულების სამებრ გამოიყენოს ეს ქონება, როგორც მას ამის სურვილი ექნება. სამოხელეო დანაშაულია. დაყადაღებული ქონების განკარგვაში სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებს ხედავს იურისტი გაგი მოსიაშვილი. გამომდინარე აქედან, რომ საჯარო რეესტრის თანამშრომლის მიერ იქნა დაყადაღებული ქონება გასხვისებული, ეს წარმოადგენს სისხლის სამართლის პასუხისმგებლობის საფუძველს. კონკრეტულად კი სამოხელეო დანაშაულია, სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამატებას აქვს ადგილი. იურისტის შეფასებით, კანონი აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრმაც დაარღვია. თქვენს მიერ წარმოდგენილი დოკუმენტაციით იკვლევა, რომ ეკონომიკის სამინისტრო და მინისტრი უშუალოდ საქმის ყურში იყო აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით. შესაბამისად, მათ ქმედებაში არის სისხლის სამართლის პასუხისმგებლობის ნიშნები. ქონების ჩამორთმევის შემდეგ ბაზრობის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი მეწილე, დავით ანანიძის ძმა ილია ანანიძე დააპატიმრეს. მას ბრალად სახელმწიფო ქონების მითვისება დასდეს. ანანიძეს აბაშიძის დროინდელი ისტორია გაუხსენეს. მაშინაც 1996 წელს ხოფის ბაზრობით ბათუმის მერია დაინტერესდა და ბაზრობა შეპესე ალამიერ ჩამოართვა. 96 წელში სადავად გახდა ეს. ალსან აბაშიძე დაინტერესდა, მივიდა სპეცნაზი. რაღაცა, არ ვიცი, შემოწმება ჩატარდა მასში. და შემოწმების შემდეგ მთლიანად ეს ტერიტორია უძრავ-მოძრავი იქონება გადაეცა ქალაქის მერიას. ანანიძეებმა ბაზრობის დასაბრუნებლად 2 წელი იბრძოლეს. დავა უზენაეს სასამართლომდეც მივიდა. 2 წლის შემდეგ სასამართლო დავების და საერთო დავების შედეგად დაბრუნებული იქნა ეს და ფუნქციებში აღდგა ისევ სავაჭრო ცენტრი. როგორც ზემოთ აღნიშნეთ, აბაშიძის მმართველობის დროს ბათუმის მერიას ხოფის ბაზრობა 2 წლის განმავლობაში უკანონოდ ჰქონდა მითვისებული და მისი მფლობელებისთვის დაბრუნება სასამართლოს ძალით მოხდა. იმ 2 წლის განმავლობაში ყველა დანარჩენი პარტნიორის ნაცვლად მოგების 80%-ს 20%-ის მფლობელი ბათუმის მერია იღებდა. ამ 2 წლის განმავლობაში დაახლოებით 700,000 ლარი წაიღეს ზედმეტად ამ ერთ-ერთმა მეწილემ. 2005 წელს პარტნიორთა გადაწყვეტილებით სწორედ ის ზედმეტად წაღებული თანხა გამოეკვეთა სახელმწიფოს და მას გარკვეული პერიოდის განმავლობაში დივიდენდები აღარ ეძლეოდა. ეს თანხა იმავე პარტნიორთა კრების გადაწყვეტილებით უნდა მიმართული იყო და მიიმართა და მართლაც გამოყენებული იქნა სავაჭრო ცენტრ ბათუმის შენებლობაზე, განვითარებაზე და მატერიალურ-ტექნიკური ბაზის გაფართოებაზე. პარტნიორების გადაწყვეტილება ბათუმის მერიას არ გაუსაჩივრებია. 2008 წლის 8 აგვისტოს დაბატიმრებულ ილია ანანიძე სახელმწიფო ქონების მითვისებად სწორედ პარტნიორების გადაწყვეტილებით სახელმწიფოსთვის გამოქვითული დივიდენდები ჩაუთვალეს. პროკურატურამ ჩათვალა სახელმწიფო ქონების დატაცებად. ნიშანდობლივია ის, რომ სახელმწიფოსთვის დივიდენდის გამოქვითის გადაწყვეტილებას მეორე პარტნიორი, თეიმურაზ კომახიძეც აწერდა ხელს, რომელიც ასთან აბაშიძის დის, ნარგიზ აბაშიძის მეუღლეა. მის მიმართ სამართლ დამცავის პრეტენზიები არ ქონიათ. აბაშიძის მეუღლეს ჩვენ ტელეფონით ვესაუბრეთ, მანამ საქმესთან დაკავშირებით პოზიციის დაფიქსირება არ ისურვა. იმ შემთხვევაში, თუ პარტნიორთა კრების მიერ მიღებული გადაწყვეტილება არის შეიცავს დანაშაულის ნიშნებს, პასუხისმგებლობა უნდა დაეკისროს არა ერთ პარტნიორს, კონკრეტულ შემთხვევაში ანონიძეს, არამედ ყველა იმ პარტნიორს, რომელმაც მიიღო კონკრეტული გადაწყვეტილებაში მონაწილეობა. მხოლოდ ანონიძის დასჯა და იგივე ქმედებისათვის მეორე პარტნიორის დაუსჯელობა ჩემის აზრით გარკვეულ ინტერესთან არის დაკავშირებული. ილია ანანიძეს ბათუმის სასამართლომ 9 წლიანი პატიმრობა მიუსაჯა.
გადაწყვეტილება ზემდგომ ინსტანციაშია გასაჩივრებული. დღეის მდგომარეობით 20%-იანი წილის მფლობელმა სახელმწიფომ 10 მილიონ დოლარად ღირებული ბაზრობის 100% მიისაკუთრა. ქონების ჩამორთმევა სასამართლოშია გასაჩივრებული, თუმცა ორწლიანი დავის მიუხედავად არანაირი გადაწყვეტილება არ დამდგარა. ანანიძეების ოჯახს მხოლოდ ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს იმედი აქვს.